Абсолютно გაურკვეველია იქ რა მიზნით იყვნენ მისულები, გამოსულები კი იქიდან კომენტარს არ აკეთებდნენ ამასთან დაკავშირებით. ოფიციალური ინფორმაცია თავად ცენტრალურ საარჩევნო კომისიას არ ჰქონდა, თუმცა როგორც ცესკოს პრესპიკერმა განგვიმარტა, ამას გადაამოწმებს, მაგრამ სავარაუდოდ ისინი იქ არ მიდიოდნენ ხმის მისაცემად, ასეთი განცხადება გააკეთა ცესკოს პრესპიკერმა. ის სამოქალაქო პირები, რომლებიც შედიან იქ, ისინი არ აძლევენ ხმას, მას აძლევენ მხოლოდ სპეციალურ სიებში ჩაწერილ ის სამხედრო მოსამსახურეები, რომლებსაც აქვთ ხმის მიცემის უფლება. ასე რომ სადამკვირვებლო ორგანიზაციები იმყოფებიან ყველა უბანზე, მათ შორის ყველა მნიშვნელოვანი ეუთო და ვფიქრობ, რომ თუ რაიმე სახის დარღვევა მოხდება, ისინი დააფიქსირებენ ამ დარღვევებს და ჩვენ შესაბამისად რა თქმა უნდა რეაგირებას მოახდენ ყველა დარღვევზე. გადმარტებით ხვის დღეს ცესკოს პრესპიკერმა კიდევ ერთხელ განგვიმარტა, რომ საჩივრები, რომელიც თავად უბნებზე ფიქსირდება და უბნებზევე იწერება საჩივრები, შემდეგ ისინი გადაეგზავნება უკვე ოლქებს და ოლქებიდან კი მიეწოდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. რაც შეეხება უკვე მომდევნო აქტივობის შესახებ, 5 საათიანი აქტივობა თუ როგორია თავად ამომრჩევლის რაოდენობის ამომრჩევლებმა დააფიქსირა უკვე საკუთარი არჩევანი, ამის შესახებ ინფორმაციას 6 საათისთვის გავიგებთ. 6 საათზე ასევე გვეცოდინება იმ დარღვევების შესახებაც, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო არჩევნო კომისიაშია შემოსული. დღესვე ცესკოს პრესპიკერმა ასევე მოუწოდა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებს თავი შეიკავონ წინასწარი რაიმე სახის ეგზიტპოლების გამოქვეყნებამდე, მანამ სანამ არ დასრულდება ხმის მისემის პროცედურა. დიდი მადლობა, ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა ცესკოდან პირდაპირ ეთერში.